Sruliat Sakartvelos Katolikos Patriarchis Milutso Baton Shalva Mosidzes, Misalotsi Tserili, Sapatriarkos Oficialur Webgordze Gantavs da Srulat Ktavazobt Milutsvis Teksts. Ჭეშმარიტ ხელოვნებას არა აქვს საზღვარი, იგი ღვთივმომადლებული ენაა, რომელიც ყველას ესმის და ყველა პატივს სცემს. Ამ ენასაც აქვს თავისი მიმართულებები, რომელთა შორის მუსიკა გამორჩეულად სიღრმისეული და მეტყველია, მრავალფეროვანი და მშვენიერია. Ამ სფეროს დიდი წარმომადგენელია ჩვენი თანამედროვე მუსიკოსი, დირიჟორი და ქორმაისტერი ბატონი შალვა მოსიძე, რომლის წვლილი ქართული საგუნდო მუსიკის, ქართული საეკლესიო გალობისა და ქართული სამუსიკო განათლების განვითარებაში ბატონ იოსებ კეჭაყმაძესთან ერთად განუზომელია. Baton Shalva Mosidzis mier chamoqalibebuli Goris Khalta Gundi aris nateli magaliti misi moghvatseobisa da msoplio doneze kartuli sulierebisa da kulturis tsarmochenisa. 15 წელია ბატონი შალვა ზედამხედველობას უწევს საქართველოს საპატრიარქოს გუნდსაც, რომელმაც ასევე უკვე საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. Დიდად მნიშვნელოვანია, რომ მას მრავალი მოსწავლე და გზის გამგრძელებელი ჰყავს. Მათთან ერთად ჩვენც ვულოცავთ ბატონ შალვას ვარსკვლავის გახსნას და ასევე წინ ფსტრებად დაბადებიდან 87 წელს. Უსურვებთ ჯანმრთელობასა და შემდგომ წარმატებებს შემოქმედებით ცხოვრებაში. Ღმერთმა დალოცოს ბატონი შალვა, მისი ოჯახი, მისი აღზრდილები და აღსაზრდელები. Ღმერთმა დალოცოს ყველა ქართველი ხელოვანი და მშვიდობით აკურთხოს სრულიად საქართველო. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. 29 სექტემბერი 2023 წელი. Gheorghe Eristavis სახელობის Goris სახელმწიფო დრამატულ თეატრში საქართველოს სახალხო არტისტის შალვა მოსიძის შემოქმედებისადმი მიძღვნილი საღამო გამართა. Ღონისძიება საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ჩატარდა. Goris თეატრის წინ საქართველოს სახალხო არტისტის Goris ქალთა გუნდის დამაარსებლის მუსიკოსთა არაერთი თაობის აღმზრდელის შალვა მოსიძის ვარსკვლავი გაიხსნა. Ღონისძიებაში მონაწილეობდნენ და მუსიკალურად აფორმებდნენ შალვა მოსიძის მოსწავლეები, კერძოდ საქართველოს სახელმწიფო მერული გუნდი, გურამ ყურაშვილის სახელობის აფხაზეთის სახელმწიფო საგუნდო კაპელა, Goris ქალთა კამერული გუნდი და Goris სულხან ცინცაძის სახელობის სამუსიკო კოლეჯის გოგონათა გუნდი. Შალვა მოსიძე 1967 წლიდან Goris მუსიკალური სასწავლებლის პედაგოგად მუშაობდა. Მან 1970 წელს Goris ქალთა გუნდი დააარსა. Იგი არის საგუნდო დირიჟორი, ქორმაისტერი, პედაგოგი, საქართველოს სახალხო არტისტი, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის ემერიტუს პროფესორი. Მას მიღებული აქვს შოთა რუსთაველისა და ზაქარია ფალიაშვილის პრემიები, ღირსების ორდენი, წმინდა გიორგის ოქროს ორდენი და სხვა. Მოხარული ვარ, რომ საშუალება მოგვეცა გორში პატივი მიგვეგო თანამედროვეობის დიდი მუსიკოსის, დიდი პედაგოგის და რაც ასევე ხაზგასასმელი მგონია მოკრძალებული ხელოვანის კეთილი და ბავშვების ახალგაზრდების მოყვარული და მათთვის გზის მიმცემი ადამიანის შალვა მოსიძისათვის. Პირველ რიგში გორის მაყურებელს მინდა მადლობა მოუხადო აი ამ რაღაც საოცარი ერთობისთვის, რომელიც დღეს ჩვენ სცენის, ჩვენ თვალწინ სცენაზე შედგა. Ეს იყო რაღაც უპრეცედენტო შემთხვევა და ჩემთვის კიდევ ერთხელ დასტურე იმისი, თუ რატომ უნდა ყოფილიყო სწორედ აქ და როგორ უყვარს გორელ მაყურებელს საგუნდო მუსიკა, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ამ ფესტივალის არსებობა ამ ქალაქისთვის. შალვა მოსიძე და მისი გუნდი, გორის ქალთა კამერული გუნდი, არა მარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო და საყოველთაო აღიარებით სრულყოფილების უმაღლესი საგუნდო შემსრულებლობის, უმაღლესი ვოკალური ტექნიკის, საოცარი დახვეწილობის, ძალიან დიდი განცდების და ამავდროულად ამ განცდების გადმოცემისას სიფაქიზის, ზომიერების დაცვის, ძალიან დიდი იდეების და რაციონალურობის მუსიკალური ფორმის გადმოცემისას აი ამ ყველაფრის სიმბოლოა. ჩემთვის, როგორც მისი მოსწავლისთვის და სტუდენტისთვის, კიდე სხვანაირი ემოციური დატვირთვა ჰქონდა ამ დღეს და აი თითქოს დღეს გაირბინა მთელმა იმ კადრებმა, როცა მე სტუდენტი გავხდი და დავიწყე ბატონ შალვასთან დირიჟორობის შესწავლა კიდე უფრო სიღრმისეულად. Dimitri Ševardnadzis სახელობის ეროვნული galeria ნორვეგიელი ხელოვანის Per Hess-ის გამოფენას მასპინძლობს. Galeriaში წარმოდგენილი ნამუშევრები ნეონის ტექნიკით არის შექმნილი. Per Hess-ი 1946 წელს კონსბერგში დაიბადა.
განათლება ოსლოს ხელოვნებისა და ხელოსნობის კოლეჯში მიიღო, შემდეგ კი სამხატვრო აკადემია დაამთავრა. კონცეპტუალისტი ხელოვანი უმთავრესად დაინტერესებულია სინათლისა და ფერის გამომსახველობითი შესაძლებლობების შესწავლით. ნორვეგიელი ხელოვანის გამოფენა ეროვნულ გალერეაში 30 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ეროვნულ გალერეაში დაიხსნა გამოჩენილი ნორვეგიელი შემოქმედის პერ ჰესის გამოფენა, რომელიც იმართება კულტურის სამინისტროსა და ნორვეგიის საელჩოს მხარდაჭერით. Როგორც ცნობილია, პერ ჰესი არის კონცეპტუალისტი მხატვარი და უმეტესად მისი ინტერესი სფეროა სინათლისა და ფერის გამომსახველობითი შესაძლებლობების კვლევა. დღესაც ნიშანდობლივია, რომ გამოფენა მიმდინარეობს ნეონის შუქზე, რაც დამატებითი ინსპირირების წყაროა დამთვალიერებლებისთვის, რომ უკეთესად და სრულყოფილად ეზიარონ შემოქმედებას. გამოვიყენე ნეონის განათება, რომელიც შუშისგან არის გაკეთებული. ვიმუშავე ძალიან კარგ შუშის ოსტატთან, რომელმაც ჩემთვის დაამზადა ეს განათებები და გეომეტრიული ფორმები. შემდეგ კი ჩემი ნახატების ფოტოები ამ განათებებით დავამზადე. ექსპოზიციაზე ძირითადად წარმოდგენილია ხელოვანის 2023 წელს შექმნილი ნეონის ინსტალაციები. აღსანიშნავია მხატვრის ინოვაციური მიდგომა ნეონის ტექნიკისადმი. კერძოდ იგი მრავალი ფერისგან შემდგარი ნეონის მილების მეშვეობით ქმნის კონცეპტუალურ შთამბეჭდავ ნამუშევრებს, რომელიც თავისი ინდივიდუალურობით გამოირჩევიან.